Ferme bout tes bouts, Ადგილობრივმა ხელმძღვანელობამ სოფელ რაჭის უბნის ნახიდურისა და ბოლნისის საჯარო სკოლებს სპორტული ინვენტარი გადასცა. ეს ინვენტარი თავად ნახეთ არის რამდენიმე ცალი ბურთი სამი სკოლისთვის. კალათბურთის ბურთი, ფეხბურთის ბურთი, ფეხბურთის ბურთი და კალათბურთის ბადე ფარის. ეს გადაეცა სპორტის სამინისტრომ საჩუქრად ჩვენი რაიონის სამ სკოლას. Კიდე სპორტის სამინისტრო არის დაპირებული ძიუდოს და თავისუფალი ჭიდაობის ტატამებს, რომელიც უცა საშუალება ექნება თუ ახლოს ქვეში გამოგცემენ რომ სპორტ სკოლას გადავცეთ, რომ ასევე ბავშვებს მოხმარდეთ ეს საჩუქრები. კულტურის, სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა განყოფილებას გადავუხადოთ იმის გამო, რომ მოგცეს სპორტული ინვენტარი, კერძოდ ბურთები, ფრენბურთის ბადე, რაც ძალიან საჭირო იყო სკოლისთვის, იმიტომ რომ ფაქტიურად არც გაგვაჩნდა და იმედია, რომ განვაგრძობთ თანამშრომლობას, ყოველთვის ვიქნებით მოწოდების სიმაღლეზე და რაც შეიძლება მეტ სასახელო ბავშვს გავზრდით. სპორტული ინვენტარი იმ საჯარო სკოლებს გადაეცათ, რომლებიც მონაწილეობას იღებდნენ ასოციაცია ქალი და სამყაროს პროექტ გოგონების გააქტიურება რეალური ცვლილებებისათვის. პროექტის განხორციელების პროცესში გოგონებმა გამოიკვლიეს, თუ რა ესაჭიროებოდათ მათ სკოლებში და ერთ-ერთი იყო სპორტული ინვენტარი. ძალიან მოხარულები ვართ იმის გამო, რომ ასე კარგად დასრულდა პროექტი, ისე როგორც გათვალისწინებული იყო. მოგიხსენებათ, ადგილობრივი თვითმმართველობა დაპირებული იყო, რომ აი ეს განაცხადი, რაც შემოვიტანეთ, რეაგირებას მოახდენდა და სკოლებს გადასცემდა მოთხოვნისამებრ სპორტულ ინვენტარს, წიგნებს, ხო? და აი ეს რომ შესრულდა და გაკეთდა, არის ძალიან კარგი. ბოლნისის მუნიციპალიტეტის კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამსახურის მონდომებითა და საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს მხარდაჭერით სამ საჯარო სკოლას გადაეცათ კალათბურთის, ფრენბურთის, ფეხბურთის ბურთები და კალათბურთის ბადე.